გაითვალისწინეთ, რომ დუეტში ერთ-ერთი ორსულად არის და ნერულობა შესაბამისად არ შეიძლება. აბაე. ჟურა შოუში დუეტი ლეონი უფრო ბევრჯერ ნამყოფი ვიდრე ჟურა. ლევან წვერავა ყველაზე ცნობილი ლევან წვერავებში. ამაცინ ლევან წვერავას უყურებდი და წიგნი ჯობია. ლევანიმ და ნინიმ ჯერ ჯგუფის შექმნეს და მერე იქორწინეს თუ ჯერ დაქორწინდნენ და მე ჯგუფის შექმნეს. მე ამ ნიშნულობა. არანაირი. ლევანის იდეა იყო დუეტი შექმნა. ხოლო ეს იდეა ნინიმ მიაწოდა. სხვათა შორის თავიდან ნინი ჯგუფის შექმნის წინააღმდეგი იყო. მაგათ სიმღერებს რო უსმენ მე მგონი ახლა წინააღმდეგია. დუეტი ლეონი საქართველოში ყველაზე მოსმენა ჯგუფების ათეულშია. მეტის ღიშები ვარ. აჰა, შეგინაცვალე, აბა, აჰა. დეინახე რა დღეშია ერი. ფორჩხიძე, გაეცი პასუხი. თუ სიცოცხლეში დუეტის ლეონის მსმენელი იყავი, იმიერ ცხოვრებაში 64-ში მოხვდები. ასია, ხორციერი ტანჯვა მოიპოვებს სულიერ სიმშვიდეს. ლევანი და ნინი გაცნობიდან 7 თვეში დაოჯახდნენ. და დაოჯახებიდან 7 თვეში მართლა გეიჩნეს ერთმანეთი? ნინი და ლევანი 14 წელია რაც სოლქმარი არიან. ბოლო ახლობლები არიან თუ ცოლქმარი? ერთმანეთს მოფერებით სოკუებს ეძახიან. სხვათა შორის ნინი გავს ტრიუფელს. მასავით უიშვიათესია. ხოლო ლევანი მანჭვალას. რატო? რატო გაჩვენ? ამნაირს ყოველ 2 მეტრში შეხვდები. აი, შეგენაცვალე. ლეონის ქორწილში ზუგს უკან ჭორავდნენ გოგო ჯობიაო, ხოლო მას მერე რაც ლევანმა მიკროფონს მოკიდა ხელი და იმღერა პირშიც უთხრეს. ესე იგი, გამათახსირეს, რა ხდება? კაისკენ წადის, კაისკენ. რა უყოთ აბა, იმაზე ხوار გადავიტანთ აქცენტს. გოგოს მხარე იძახო და გოგო ჯობიაო. ხოლო ბიჭის მხარე იძახო და კი ნამდვილად გოგო ჯობიაო. რა ბენეფისი მოგიწევს, ნინი? ნინი გვიან მიხვდა რომ ორსულად იყო. იმიტომ რომ ლევანის სიმღერებზე ისედაც სულგული ერეოდა. უთხარი რაღაცა, ნინი. დამთავრდება ჩაწერა და გამომბრძანდებით გარეთ. ნინი ლევანის მაგაცებთან დალევას და სიმღერას უშლის. რა იცი შენ? აბა შენი აზრით ატომ დეიშალა სეიშენი. გამახსენე ჯგუფის სეიშენი რა. რა გასახსენებელი ეგაა ძლივს დევი ვიჭყენ. დუეტ ლეონს ძალიან ხშირად აქვს გასტროლები და გამოსტროლები. ეგ რა არის? გასტროლებია რომ მიფრინავენ და უკან რომ ბრუნდებიან ეგ არის გამოსტროლები. ჩემი ოცნება რომ ჩემს დაბადების დღეზე ლევან წვერავა ჩამოვიდეს არ იმღეროს და წავიდეს. აჰა, მარტო. ლევან წვერავას მუსიკის ანუ მარტო რო ჩამოვიდა ეგ არ გინდა, ხო? ნუ ერთად რო ჩამოვიდ ვიმღერებ. ისე. იქნება მშობიარობის პერიოდს დაემხეს თან და ეგ არის. აი წევიდებ ესე. ლევან წვერავას მუსიკის მასწავლებელი უფასოდ ამზადებდა. როდესაც მისი ნამღერს მოусმინა ასე უთხრა მაგაში ფული როგორ ევიღოო. მოკლედ ლევან თუ რამე გეჭყინა ზურას უთხარი მეჭყინაო. მერე ჩვენ გვეტყვის მერე შენ ქუთაისელი ხარ ჩვენ ჭიათურები და სამე ნეიტრალურზე ზესტაფონში ვიბაზრებთ. ჩვენ გეტყვით ქუთაისელი კაცი რა ზურს უკან ლაპარაკობო? თუ რამე გეჭყინა პირში გითხარიო და ასე დამთავრდება ეს საუბარი. გენაცვალეთ არაფერი არ მწენია.